მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი თელავისა და ახალციხის საჯარო სკოლებს ეწვია და პედაგოგებს მასწავლებლის საქმიანობის დაწყების პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის მგზავრკვლევი პირადად გადასცა. ვიზიტის ფარგლებში გიორგი მაჩაბელმა ის ტერიტორიები დაათვალიერა, სადაც სამომავლოდ კახეთისა და სამჩხერე-ჯავახეთის რეგიონების მასშტაბით მასწავლებლის სახლები აშენდება. ეს თუ რაღაც საერთოდ ფობულები შეიძლება მოიცვას ჩვენი ვიზიტები თელავსა და ახალციხეში დაიგეგმა იმისთვის, რომ გაგვეცნო პედაგოგიური საზოგადოებისთვის ის სიახლეები, რაც დაგეგმილია სქემის პირველივე ეტაპიდანვე. ასევე წარგვედგინა და პრეზენტაცია გაგვეკეთებინა სქემის გზამკვლევის პირველი ნაწილისთვის. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს გზამკვლევი ბეჭდური სახით დარიგებულია თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით. მნიშვნელოვანია სქემის ამოქმედება, რადგანაც ეს ხელს შეუწყობს სკოლების თვითშეფასებას და სწავლის ხარისხის ამაღლებას. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფებოდა მასწავლებელთა სახლის წარმომადგენლობა, რომლებმაც წარმოადგინეს სქემის გზამკვლევი წიგნები, რომელიც ხელს შეგვიწყობს პრაქტიკული საქმიანობის განხორციელებაში, მუშაობის დაგეგმვაში, გაკვეთილების მომზადებასა და აკეთვაში.